Tehnologiuri universiteti sa opise parti tu savetro obiecti rabedieli spatumi tower sajaris pavrobashi mola parakeba mimdinareobs 37 sartulian shenobashi sadats prezidentis survilit amerikuli universiteti unda gantavsebuliqo ametabze mshenebloba shecherebulia uke arsebul infrastrukturas ki ventilatsiis ar arsebobis gamo saptxe emukreba gantavsteba tu ara batumi towerši tehnologiuri universiteti ganatlebis ministri prezidentis iniciativas efemerul otsnebas utsodebs ekspertan natsili ki proyektis tsamgebianobaze saobrobs nakhit reportaji shavis respiratidan 37 sartuliani shenoba romelshits prezidentis survilit tavdapirvelad biznes tsentri mogvianebit ki teknologiuri universiteti unda gantavsebuliqo dges ufunktsio shenoba diktsa rabedielis batumi towers aqaris mtavrobashi gadaqvetileba jerjerobit migebuli ar aris Universitetul შემთხვევაში ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილი როგორ იქნება, მაგრამ ვფიქრობ თან საოფისე პარტი იქნება თუ სავაჭრო ობიექტები განთავსდება თუ გაქირავდება თუ ვინმეს გადაეცემა თუ გაიყიდება ამ თემაზე მიმდინარეობს კონსულტაციები. Ვიდრე ტექნოლოგიურ უნივერსიტეტად წოდებული შენობის ბედი გაირკვევა, ბათუმი თაუერში სამშენებლო სამუშაო შეჩერებულია. Შენობაში, რომლის ღირებულება 78 მილიონი ლარია, 37 სართულიდან 34 გასარემონტებელია. Მასში განთავსებულ ინფრასტრუქტურას კი ვენტილაციის არარსებობის გამო საფრთხე ემუქრება. Ქვედა სართულებში ვენტილაცია გამართულია და ძალიან ცუდ შედეგებამდე მიდის, იმიტომ რომ რაც გაკეთებულია ფაქტობრივად შეიძლება იმას რაღაც Taim ucros, ho, satre, și etmez de gapuște, da? Batumi towerში ამერიკული უნივერსიტეტის განთავსების იდეა პრეზიდენტს ამერიკულმა მხარემ საქართველოს განათლების სფეროს განვითარებისთვის 140 მილიონი დოლარის ტრანში გამოყო. ექსპერტი განათლების საკითხში განმარტავს, რომ აღნიშნული თანხით ამერიკულ მხარეს სასწავლებლის ლაბორატორიებით აღჭურვა, ქართულ მხარეს კი შენობის უზრუნველყოფა ევალებოდა. დავით თამარაშვილი მიიჩნევს, რომ არახელსაყრელი ადგილმდებარეობის გამო პროექტი გრძელვადიან პერსპექტივაში წამგებიანია. ჩემთვის მიუღებელი არის Batumში ამ უნივერსიტეტის განთავსება, იმიტომ რომ ეს სახელმწიფოს გაცილებით ძვირი დაუჯდება, ვიდრე გააძლიეროს იქ არსებული უმაღლესი სასწავლებლები. Proiectul წამგებიანობაზე საუბრობს განათლების ministrit. Gheorghe Margvelashvili, prezidentis mashindel gadaqvetilebas, efemerul otsnebas utsodebs da ganmartavs, rom Millenniumis programis parglebshi sakartveloshi amerikuli universiteti autsileblad ashendeba, tumtsa sad da rodis amaze utsxo mkharestan konsultatsiebi am dromde mimdinareobs. Ეს არის სააკაშვილის ეფემერული ოცნება, შესაბამისად მასთან მე კავშირი არ ამა. Ამ პროექტზე სადუდან განთავსდეს როგორ რა დეტალი ჩვენ ძალიან ინტენსიურად მუშაობთ ამერიკელ პარტნიორებთან და გარწმუნდით ეს მოხდება. Და სააკაშვილის ოცნებების ხორცის შესხვა ნამდვილად არ არის ჩემი საქმიანობის არცერთ ნაწილში არ შედის. Batumi towerი ახალმა ხელისუფლებამ განკარგვის უფლებით ბათუმის მერიას აპრილის თვეში გადასცა. 37 სართულიან შენობაში სამუშაო მას შემდეგ განახლდება, რაც ადგილობრივი ხელისუფლება მის სამომავლო ფუნქციას დაადგენს. Თუმცა 78 მილიონიანი towerის მშენებლობის დასრულებისთვის დამატებით კიდევ რამდენიმე მილიონია საჭირო.